პრინციპში ბავშვებზე საუბარს გავაგრძელებთ. დღესასწაულებმა ნელ-ნელა ჩაიარა, მალე პატარებსაც მოუწევთ სკოლასა და ბაღში დაბრუნება. არდადეგების შემდეგ ეს მარტივი პროცესი არ არის. განსაკუთრებით პატარა ასაკის მოსწავლეებისთვის ზოგჯერ მშობლები და პედაგოგები გარკვეულ პრობლემებს აწყდებიან. რას გვირჩევენ ფსიქოლოგები და მასწავლებლები, როგორ გავუმარტივოთ დასვენების შემდეგ ბავშვებს სასწავლო პროცესზე და პროცესში დაბრუნება? ანი მარღანიას რჩევები ვნახოთ. არდადეგების შემდეგ სკოლაში და ბაღში დაბრუნება ერთგვარ ხელვას იწვევს, როგორც ბავშვებში, ასევე მშობლებში. იმისთვის, რომ მოსწავლეს არდადეგების შემდეგ ყოველდღიურ რუტინასთან დაბრუნება შეუმსუბუქოთ, რამდენიმე რჩევის გათვალისწინებაა საჭირო. პირველ რიგში უმნიშვნელოვანესია მოტივაცია და სკოლაში სწავლის დადებითი მხარეების მოძებნა. სასურველია ბავშვს ვუთხრათ, რომ სკოლაში ის შეხვდება მეგობრებს, რომლებიც დიდი ხანია არ უნახავს და მათთვის ახალი წლის თავგადასავლების გაზიარებას შეძლებს. ხანგრძლივი არდადეგების პერიოდში, მაგალითად ზამთრის არდადეგების, ზაფხულის არდადეგების შემდგომ, მრავალწლიანი დაკვირვების და გამოცდილების საფუძველს შემიძლია უბრალოდ რჩევის სახით და გაზიარების სახით აღნიშნო, რომ პირველი კვირა, პირველი სასკოლო დღეები, ეს დღეები ქმნის გადამწყვეტ განწყობას და მოტივაციას მთელი სემესტრისთვის. ჩემი აზრით მიზანშეწონილია და ჩვენი სასკოლო საზოგადოების მხრიდანაც ეს არის გაზიარებული სხვადასხვა კოლეგების მხრიდან, რომ სკოლამ შექმნა საგანგებო ატმოსფერო და ყურადღება გაამახვილოს იმ მიღწევებზე, რაც ჰქონდათ ბავშვებს გასული პერიოდის მანძილზე, ასევე შეაძლებინოს მათ ხელი შეუწყოს იმაში, რომ გაუზიარონ ერთმანეთს თავიანთი ცხოვრებისეული გამოცდილება, დაკვირვებები, შთაბეჭდილებები, ემოციები, რომ სკოლა იყოს არა მხოლოდ ინფორმაციის მიწოდების, გადაცემის, მოსაწყენის სივრცე, არამედ განცდების, ემოციებისა და ცხოვრებისეული, თუნდაც ტრავმების, ტკივილების თუ სიხარულის გაზიარების ადგილი. პირველ რიგში აუცილებელია ძილის რეჟიმის მოგვარება. ამ საკმაოდ მტკივნეული პროცესის დაწყება უკეთესია სწავლის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე დავიწყოთ. თუ ბავშვი უარს ამბობს ადრე დაძინებაზე, ურჩიეთ უბრალოდ ლოგინში დაწვეს და დაისვენოს. ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში, რომ დღის რეჟიმი, ასე ვთქვათ, შეიცვალოს ბავშვების, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე, რომ ბავშვები ძალიან ცვლიან რეჟიმს, იძინებენ გვიან, იღუძებენ გვიან და ეს მოქმედებს მათ ბიოლოგიურ რიტმზეც. ამიტომ მნიშვნელოვანია მშობლებმა დაარეგულიროს ბავშვის ძილის რეჟიმი, ასევე გააკონტროლოს დრო, რასაც ის ატარებს და უშუალოდ ელექტრონულ მოწყობილობებთან, როგორც არის ტელეფონი, პლანშეტები და ასე შემდეგ. სავარაუდოდ ახალი წლის არდადეგებზე ბავშვის რაციონი არც ისე სასარგებლო, მაგრამ ძალიან გემრიელი კერძებით და ტკბილეულით შეიცვალა. სკოლის მოსწავლის ტვინისთვის კი აუცილებელია ყובה დაბალანსებული იყოს. ამისთვის მშობელმა მალევე უნდა მოახდინოს ბავშვის მენიუს შეცვლა და ის შვეულ რაციონს დაუბრუნოს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ მშობლებს ჰქონდეთ სწორი ლინგვისტიკა ბავშვებთან მიმართებით, როდესაც სწავლაზე ვესაუბრებით და მოტივაციაზე ვესაუბრებით, უნდა იყოს აქცენტი გაკეთებული იმაზე, რომ ანუ წარმატების შემთხვევაში რა კარგი იქნება წარმატება და თუ კი ის ძალიან ბევრს მოინდომებს, როგორ წარმატებული იქნება და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს აქცენტი იმაზე, რომ შეიძლება წარუმატებელი იყოს, თუ კი საკმარისად არ მოინდომებს, იმიტომ რომ ძალიან სენსიტიურები ან ბავშვები ამ პერიოდში და წარუმატებლობა ძალიან განიცდიან, ამიტომ მხოლოდ პოზიტიურ ჭრილში უნდა დავანახოთ ის მონდომება, რომელსაც ისინი გამოიჩენენ. ახალი სემესტრის დასაწყისში ნუ მოსთხოვთ ბავშვს პირველივე კვირაში სწავლის რეჟიმს სრულფასოვნად დაუბრუნდეს. საჭიროა დრო შეგუებისთვის. მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ მშობლებს ჰქონდეთ სწორი მიდგომები, მაგალითად ხშირად ხდება ხოლმე ესე, რომ მშობლები თავიანთი შრომით ვალდებულებების მიმართ აქვთ ნეგატიური დამოკიდებულება, მაგალითად იმას დაკავშირებით, რომ ხვალ შებათია და არ უნდა სამსახურში წასვლა, შვებულება რომ დამთავრდა ძალიან ცუდია და ამას ბავშვები იღებენ ავტომატურად, რომ ცუდია დაბრუნება, სადაც მე შრომ მომიწევს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მშობლებმა ამ კუთხით სწორად შეარჩიონ ბავშვებთან ლინგვისტიკა და სწორად ისაუბრონ, რა კარგია და უშუალოდ უკვე ბრუნდებიან იქ, სადაც ისინი არიან დაფასებულები და უშუალოდ რეალიზებულები. აუცილებელია შექება, რადგან ბავშვისთვის მშობლის მხარდაჭერა უმნიშვნელოვანესია.